ახალი სამზებრუნდება პირდაპირ ეთერში პარტია თავისუფალი საქართველოს კოალიცია ქართულოსნებას მოუწოდებს ხელი არ მოაწეროს პარტიათა ქცევის დეკლარაციას. პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული თამაშის წესები გაყალბების შემდეგ ოპოზიციის პროტესტის პრევენციასა და დასავლეთის თვალში უკანონო პროცესების ლეგიტიმაციას ისახავს მიზნად. თავისუფალი საქართველოს კოალიცია ქართულოსნებას მასობრივი საპროტესტო აქციების ორგანიზებისკენ, ხოლო ყველა რეალურ ოპოზიციურ პარტიას ამ აქციებში მონაწილეობისკენ მოუწოდებს. პარტია თავისუფალი საქართველოს მოუწოდებს ქართულოსნებას, რომ გაემიჯნოს ბოკერიას დეკლარაციას, რომლის ერთადერთ მიზანსაც წარმოადგენს ოპოზიციის პროტესტის პრევენცია არჩევნების გაყალბების შემდეგ და დასავლეთში ლეგიტიმაცია აქ მიმდინარე უკანონო პროცესების. ნაცვლად ამისა, პარტია თვლის, რომ უნდა დაიწყოს მწვავე საპროტესტო აქციები, სადაც თავისუფალი საქართველოს აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას.